ჩვენი გადაცემის პარტნიორი არის ქართულ-გერმანული რეპროდუქციული ცენტრი GGRC, ერთად სიცოცხლის დასაწყისისთვის. ხო და ეს სიცოცხლე, რომელიც დაწყებული გვაქვს უკვე, თუ კი გაქვთ სურვილი, რომ გავიხანგრძლივოთ, თანაც 10 წლით ახლა მაშინ უნდა გვიყუროთ ძალიან გულდასმით და ყურდასმით, რადგანაც ახლა ვისაუბრებთ, რა საფეხურები არის გასავლელი იმისათვის, რომ ჩვენი ცხოვრება გახანგრძლივდეს. 10 წელი არ არის ცოტა დრო ნამდვილად. მაგრამ მოდით ესე მოვიქცეთ, რადგანაც ჩვენი მაყურებლები უკვე გვისმენენ ძალიან გააქტიურებულები, კიდევ ერთი წვრილი ყური მოვიწვიოთ, ან ძალიან მუსიკალური ყურები. ჩვენთან სტუმრად გახლავთ ჩვენი ერთ-ერთი საყვარელი რესპონდენტი, რომელიც სხვათაშორის თავისი ვიზუალით ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ სულ ახალგაზრდაა და იცის რაღაც გარკვეულწილად საიდუმლოებები, ასე მგონი, როგორ გაიხანგრძლოს სიცოცხლეთან, რაღაცა გენეტიკური ფაქტორიც არის ამაში. ასე ვფიქრობ. მოკლედ ჩვენი სტუმარი გახლავთ დღეს მომღერალი ცისანა სეფიაშვილი და მასთან ერთად მოვისმენ ამრჩევებს. კი ბატონო. მობძანდით ცისანა, მობძანდით. საუბრები ძალიან კი, ვიცით, ჩვენს გვიყვარს, როცა მოდიხარ ხოლმე. ახლა მით უფრო საინტერესო იქნება ჩვენი საუბარი, იმიტომ რომ უნდა მოვისმინოთ სიცოცხლის გახანგრძლივებაზე. სიცოცხლის გახანგრძლივებაზე, მაგრამ წყალი დავინახეთ. ესეც ერთ-ერთი გზა სიცოცხლის გასახანგრძლივებლად და არ შევაფერხოთ ამ პროცესს. წყალი მთისმათვისაა, ვისი ცხოვრება ცავსია ენერგიით. ძალიან მიყვარს წყალი, სხვათა შორის. როგორ ფიქრობ, რამდენად ჯანსაღად ცხოვრობ? ვერ ვიტყვი, რომ ჯანსაღად ვცხოვრობ. მე მეორე თვარ აქვს და ერთხელ სოლარიუმზე ვთქვი, რომ მე ნუ მომბაძავთ. ახლაც ვიტყვი, მე ნუ მომბაძავთ. არ ვარჯიშობ. დილით ადრე არ ვდგები. დიდხანს ღამე გვიან ვიძინებ. აი სასმელს ძალიან იშვიათად. ფეხით არ დავდივარ. ღამე შემი მიყვარს ჭამა, ღამე პირველზე, ორზე, სამზე შემიძლია ჩვეულებრივად ვიკვებო. ნუ არანაირი დიეტები, არა ეს რაღაც საათობრივი, ან არა. ვიკვებები. შეიძლება ითქვას, რომ ბევრი კაცი არ იკვებება ისე როგორც მე. თუ რა ვქნა, მე ნუ მომბაძავთ ისევ და ისევ. ისევ და ისევ. მაგრამ არის განსხვავებული შემთხვევა. მაგრამ წყალი მიყვარს და არა, რაღაცა გექნება საიდუმლო, რომელსაც არც არ ქცევ სახეს, იმიტომ რომ ძალიან ჩვეულებრივი ხარ. წინ მოვისმინე, ჯერ კიდევ ბავშვი ვიყავი, ელენე ყიფშიძის ნათქვამი, რა არისო თქვენი ახალგაზრდობის სილამაზე საიდუმლო და არ ვარ ბოღმიკაო. მაშინ ვერ მივხვდი. წლები რომ გავიდა, მივხვდი რას ნიშნავს. ზედა ჩვენში ადამიანებში ყველაში აბსოლუტურად ერთ დროულად არის ყველა თვისება. სიკეთეც, ბოროტებაც, შურიც, განკითხვაც, მაგრამ გაჩნია რა არის უფრო პრიორიტეტული შენთვის და ვთქვათ პროცენტულად რა უფრო ბევრია. როდესაც არ ხარ ამ განკითხვაში, გიყვარს სამყარო, გიყვარს ადამიანები, გაბედნიერებს სხვისი ბედნიერება, გტკივა სხვისი ტკივილი და რაღაცნაირად ჯანსაღად ცხოვრობ, ჯანსაღი ფიქრებით და რაღაცნაირად კომფორტულად ადამიანებთან და სამყაროსთან, აი ეს არის ალბათ რაღაცა პატარა საიდუმლო. ესე იგი, ცისანა ამბობს, რომ არაფერი ისეთი ჩვევებიდან, რომელიც გაახანგრძლივებს მის ცხოვრებას, გარდა აი იმისა, რომ თავარი მიდგომა ცხოვრების მიმართ გაქვს სხვანაირი, ხო? არ რაღაცნაირად იტვირთავ თავს ზედმეტი ნეგატიური განცდები და ემოციები. არ მიყვარს, არ მიყვარს. არ უყურებ საინფორმაციოებს, უარყოფით ემოციებს არ ვიღებ. არასოდეს არ მიყვარდა ეს რაღაცა მძაფრი საშიში ფილმები. არა, ვცდილობ რომ რაღაცნაირად სასიამოვნო თემებზე ვისაუბრო და არ მიყვარ ზოგადად ყოველას გვიჭორავი ახლა მოდი ვთქვათ გოგოებს, მაგრამ ეს არასოდეს არ განვიკითხავ. და რაღაცნაირად მაბედნიერებს ყოველას ბედნიერება და შეიძლება ეს არის, იმიტომ რომ მართლა არაფერს არ ვაკეთებ იმისათვის, რაც აუცილებელია. აი, იცი რა, ჩვენ ახლა რადგან ვსაუბრობთ 10 ათეულზე, ანუ 10 წელიწადზე, იკვეთება, რომ არსებობს 10 ჩვევა, ან რჩევა, იმისათვის, რომ 10-მა მოგვცეს დამატებითი 10. ხო, დაბა ჩაუყვეთ ამ 10 ჩვევას და იქნებ შენ წარმოიდგინო, რომელიმე შენი ჩვევათაგანი და რაღაცები გამოაშკარავ. ძალიან საინტერესოა. მოდით ესე დავიწყოთ, აი პირველი რას დავღნიშნავდი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია,
რითი უნდა დაიწყოს ადამიანმა, ეს არის რომ წონის კონტროლი, ხო, აი კვირაში ერთხელ უნდა ავიწონოთ. აი თქვენ ახლა ჩემი წონა არასოდეს არ ვიცი, ვიცოდი, როდესაც მივდიოდი კონსულტაციაზე ორსულობის დასაწყისში და მშობიარობაზე შევდიოდი სამშობლოში. არასოდეს არ ვიცოდი, არ ვიცი. ხო, წონის პრობლემა თქვენ არ გაქვთ და არც გაგეკცათ და არც რა ვქო, უჩვეულებით ხი შეიძლება თქვენ აიწონებით, მაგრამ კონტროლი ზოგადად საჭიროა კვირაში ერთხელ მაინც რომ არ გაგვექცეს ზონა. მეორე ეს არის, ანუ ორი წუთის განმავლობაში ან კიბეზე სიარული რა, დათვირთვის ტესტი ქვია ამას. ან თუ რაღაც ორი წუთი დავშოთ. მაქვს, მაგრამ ბავშვებს მეზარება ხოლმე ზემოთ ასვლა და ვეძახი. ანუ ისაც არის ჩამოვირბინეთ არა, არა, მეორე სართულზე ასვლაც მეზარება. ხო, ანუ ეს რაღაც ლევან დამეთახმები რაღაცა გუდლის დათვირთვის და რაღაცა ლიჩი ჩაჯდომის თემაა და ჩვენი კონტრობისთვისაც სასურველი არის. სულ ორი წუთი არის. ამას დამნერგავ. არაცა ხო უნდა და ახე და ბოლო ავაკითხავ ხოლმე ბავშვებს რა შვებია. მარტივია. ხო, ანუ თუ არ გვაქვს ახში კიბე შეგვიძლია საცხოვრებელ სართულზე ავიდეთ ფეხით და ჩამოვიდეთ. ხო, შეიძლება მე სამსახურში დავდივარ, ვცდილობ ყოველ შემთხვევაში ხანდახან რომ ლიფტის გარეშე ვერა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვცდილობ და აი ეგ ძალიან კარგი ჩვევა მაქვს, რომ აი ფეხით ლიფტის გარეშე დავდივარ. ფეხით ავდივარ ყოველთვის. სულ მე სახში მაქვს კიბე, ანუ სახში მაქვს კიბე და სხვათა შორის, აი რო შევიძინეთ ეს სახლი, ფიქრობდი რომ აი ასაკში რომ შევალ ალბათ ძალიან დამეზარებათქო კიბეზე ასვლა საძინებლისთვისკო და ამიტომ რა გავაკეთე ეს საძინებლები გავაკეთე ქვემოთ რომ დახლილი ჩავიდე ადვილად და უკვე კარგად გამოძინებული ადვილად ამოვიდე ძალიან გამართლა სხვათა შორის და გამიხარდა რომ სახში მაქვს კიბე, ანუ ის მეორე დებულება ავტომატურად დაკმაყოფილებული მაქვს. პირველსაც ვაკმაყოფილებ, ესე გამოდის. ნუ მინდა ამიტომ და ვუყურებ. ზოგჯერ ვბრასდები, მაგრამ ვაკონტროლებ. მესამე არის ყავა, ანუ 3 ნიშნავს 3 ფინჯარ ყავას. მესამე რჩევა 3 ფინჯანი ყავა არის, მე მომაქვს. ყავა გიყვარებათ ისე. იცი როგორ აი ყავა დილით აუცილებლად და შეიძლება მეორე ფინჯანიც დავლიო ასე რომ აი. Ну დღეს კვირა, თან ცოტა გვიან გაიღვიძებდი შენ და მოვიტან ახლა ერთ ფინჯან ყავა. დიდი მადლობა. სუ სამია, რადგან მესამე რჩევის არის და ვის გნებავთ? მეორე. კარგით ორივეს მე დავიწყავ. თუ ძალიან გთხოვთ და დაკეთებ. შეიძლება რომ 4 არის, ანუ ჰოლესტერინის განსაზღვრა. სისხლის განსაკუთრებით ასაკი რაც გვემატება, ამას მართლა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. და 4 ერთეული განსაზღვრება ესე შემთხვევაში არის საერთო ჰოლესტერინი, რომელიც უნდა იყოს 200-ზე ნაკლები, LDL-ი, ანუ low density, ანუ ცუდი ჰოლესტერინს რასაც ვეძახით, უნდა იყოს 100-ზე ნაკლები. ეს დაბალი სიმკვრივის არის ცუდი. ხო, დაბალი სიმკვრივის არის ცუდი. 100-ზე ნაკლები უნდა იყოს. ხო, კარგი ეს HDL-ი, high density უნდა იყოს 50-ზე მეტი და ტრიგლიცერიდები უნდა იყოს 150-ზე ნაკლები. ანუ ეს უნდა გავი გავაკეთოთ. ანუ უბრალოდ სისხლში გავარკვიოთ, ანუ რაღაც პერიოდულობით ჩვენი ჰოლესტერინის დონე. ეს ერთი ანალიზია. არა, მაგრამ აქედა რო წავალ ხვალიდან ჰოლესტერინს გამოვიკვლი და კიბეზე ბავშვებს ავაკითხავ. ბავშვებს ავაკითხავ, ამას არ გავაკეთე. და მაჩვენებლების შენარჩუნებაში ჩვენ დაგვეხმარება უკვე მეხუთე პუნქტი. მეხუთე არის 5 პორცია ხილი. და პოსტნეული აი ფოტოზე არ წარმოშია. ყოველდღიურად თუ მივირთვეთ 5 პორცია ხილს და პოსტნეულს, მაშინ იგი შეგვიმცირებს კიბოს განვითარების რისკს და გაგვიხანძლებს სიცოცხლეს. ასევე შეგვიმცირებს გულის დაავადებების რისკს. დიახ, მადლობა ამ რჩევისთვისაც. მეც გავითვალისწინებ. არ არის? ზამთარში არ ჭამ ხილს. არც პოსტნეულს? ისე. ხორცია უფრო შენი საყვარელი. საკვები? ხორცი. მე აქედან მიყვარს მოცვით, პამიდორი, სალათიც მიყვარს, ის მე მგონი ნიახოზღეროა და ეს რა არის ვერ მივხვდი. ნუ ნებისმიერი ატამი გინდა, ნესვი გინდა, ყველა მიყვარს. ყველა ზაფხულის ხილი მიყვარს, მოცვი, მაყვალი, კენკროვანი. კენკროვანი კი. კენკროვანი დაბაკალორიულიც არის და ბევრი C ვიტამინია. ბევრი C ვიტამინია. და არა მარტო. ნამდვილად. ამერიჩავები ბლომან. აი, მეექვსე ეს არის 6 წუთის განმავლობაში სიარული. ამონთ ესეთი ესე ვთქვა, სწრაფი სიარული რა, ანუ 6 წუთში უნდა გამოგივიდეს. არა, დღეში არის აბსოლუტურად საკმარისი. და ანუ სწორზე. შეგიძლია 6 წუთი კიბეზე რო იაროს რა მოხდება? არა, არა, კიბეზე. არა, არა, ეს სხვადასხვაა. ეხო
და 6 წუთის სწორზე, ანუ უნდა გამოვიდეს სადღაც 650 ნაბიჯი. გადასარჩენად. ხო, ანუ ისე ენერგიულად. ხო, თავის და ნარნარი, თუნდაც იქამდეც არ უნდა მივიდეთ, რომ აი ქოშინებ და რაღაცა გადავიტვირთოთ. ანუ 6 წუთი ყოფნის, არავით არის საათნახევარი და ეს რაღაცა წვალებას ხეულის, ხო? 6 წუთი ჩქარი სიარულა. ძალიან. მე-7, მე-8, ანუ ესე გავანაწილებდი, იმიტომ რომ 7 და 8 საათი არის ძილის ხანგრძლივობა, რომელიც გვჭირდება. ქალბატონებში მიშრეული 7 საათი ეყოფათ, მამაკაცებს 8 საათია. მოდი ვიკამოთ, ქალებს ჭირდებათ მოსვენება და ჰორმონების დამშვიდება. ხო, მამაკაცებს ჭირდებათ, მაგრამ ხო, 7 საათში ქალები მოასწრებენ ამას ყველაფერს. ხედავთ რა მაგრები ვარ? არა, არა გიშო. ხო, მამაკაცებს 8 საათი ჭირდება, იმის რომ მოასწრონ ეს ყველაფერი. აი, ცისანა, შერაშველი. სიმართლე რომ გითხრათ, ჩემთვის აი რაოდენობა საათებსაც არ აქვს მნიშვნელობა. აი, ყოფილა რომ თქვათ, იშვიათად, მაგრამ აი 12-ზე დამიძინია და 7-ზე ვერა უმდგარვა. მაგრამ აი დამიძინია დილის 5-ზე და 11-ზე გამოძინებული ამ დღეს. აი, ჩემი ბიოლოგიური დრო არის დილის ძილი მიყვარს. ნახეთ, სრულფასოვანი ძილს აქვს დიდი უპირატესობა, ხო? უნიშნელოვანესია, რომ ჩვენმა ტვინმა დაი სვენოს და შესაბამისად, რომ უფრო კარგად იფუნქციონირებს და თუ ტვინი კარგად ფუნქციონირებს, შესაბამისად, ცხოვრების ხანგრძლივობაც გაგვეზდება. მე დილით ადრე ფიზიკურად მოიცავს, მაგრამ ძინავს. ხო. აი, ვერ. სხვათა შორის, აი, ძილი ასევე ჭარბწონიანობასაც უშლის ხელს, ანუ ვისაც ძინავს, ძილში კარგად იწვება კალორიებიც. ვისაც ცუდად ძინავს, ვისაც კარგად ძინავს. მაგრამ ბევრი ძილიც ასუქებს. აა, 10 საათზე მეტი ძილიც ასუქებს და 8 საათ. დედა, მე ყველა კრიტერიუმს ვაკმაყოფილე, რასაც უყურებ აქედან. მართლა? აი, 6 წუთიანი ჩქარისიარული არ ვიცი ხეს. ხო, ვარჯიშობ. ხო, მაგრამ ყოველდღე არ ვარჯიშობ და თან ჩქარისიარული არ არის, მე პილატეს ვაკეთებ, ამიტომ ის კიდე სხვა, მაგრამ კარდიო და ტვირთვა იქაც არის. შენ დადიხართ იქა, პატარ პატარ მოკლებ. ხო, მაგრამ ხა სახში ხო გვიწევს, ხო, ბავშვების დედები ვარ, რამდენი მოძრაობა გაქანებ, გამოქანება, მიიყვანე, მოიყვანე, გადაიყვანე, გადმოიყვანე, გაფინე, გააშრე. დედა, რამდენი შრომაა. კი, გეტყვით. ო, მეცხრე არის, ანუ 9 გრამი ბოჭკო. ანუ 9 გრამი ბოჭკო ნახო. აა, ოღონდ ერთ კვებაზე, ანუ დღეში უნდა გამოგვიდეს სადაც 25-28 გრამი ბოჭკო, რომელიც ჩვენ ანუ კუჭლას ლავი სისტემას მოგვიძეს რიგებს და ფუნქციონალურად, ასევე ბოჭკო აკეთებს ბევრი მავნე ნივთიერების, ანუ არ შეწოვის და ბლოკას ანუ ჩვენ ნაწლავში და ასევე ნაწლავის ხრივ სიმსივნეების რისკს ამცირებს მკვეთრად. და ნუ ეს 9 გრამი ბოჭკო შეიძლება იყოს 25 ცალი მარწყვი. რამდენი ცალი? 25 ცალი. 25 ცალი ბევრია, ხო? ხო, 25 მარწყვი ბევრი, კი. ანუ დღის განმავლობაში ამბობ თუ ერთ ჭამაზე უნდა შევიდე? ანუ ერთ ჭამაზე 9 გრამი, ანუ დღეში უნდა გამოგვიდეს 28 გრამი. ანუ ეს დღის განმავლობაში უნდა შევჭამო, ამდენი ბანანი, ამდენი ვაშლი, ამდენი მარწყვი. არა, მოიცა, ან. თითო არის 9. დღეში უნდა მივიღოთ 25. 28. ეს რამდენი ვაშლი? 28. ანუ გამოჭეს 3ჯერ რა. ან 3 კომპონენტი უნდა შევჭამო. ავირიე ხა, მოიცა. ეს ყველაფერი უნდა შეჭამოს დღის განმავლობაში, არა? თითო არის 9. ან ამდენი 37 არის. აა, 3-ვე. კაი, ნუ სამიღებ ჩემ თავზე. ნუში. არ არის ცუდი საკნატუნო. მე სამიღებდი ჩემ თავზე, მაგრამ დამასაკი და მარწყვი მომეწონა. ის რა არის? და რამდენი ბანანია ეს? 5 ცალი ბანანი. ეს ახლა 9 არის, 9 გრამი ბოჭკო. ვა, პუწკაცო, გიყვასლობიო. მე კი. ოღონდ მოხარშულიო ციტება. მოხარშული არ უნდა იყოს. არა, ეს 3 შეიძლება. კი. ეს უბრალოდ შეუძლებელი და 4 ვაშლიც ბევრია. ნუ მაგის გარდა, ანუ ბოსტნა 20 რაღაც სხვა იღებ, ანუ ამის გარდა კი ისიც შედის. ანუ ისიც ბოჭკოა. ბურგულეულშიც ხო ბოჭკოა. ბურგულეულშიც ხო ბოჭკოა. ეს კი, ბატონო. ხო, მაშინ ესე იგი უფრო. ანუ 25 გრამი მაინც უნდა იყოს. ხორცს რა ჩამინაცვლებს და ყველს? აა, ხორცი არ უნდა ჩაანაცვლოთ, ხორცს უნდა დაამატოთ ბოჭკო. ანუ ხორციც უნდა ვჭამო და ესე. ანუ ხორცი და ხორცი, ანუ ხალათთან, ანუ მთელი დღე ვიკვებო, მერე კიბეზე ვიარო და 6 წუთი. არა ვიხარ უთქვამს ხორციო ამათეულშიც ისანი. პლუს ანალიზებზე წავიდე და ანუ ცისანას წონის პრობლემა არასდროს არ ქონია. ჩვენი გადაცემის მერე შეიძლება პრობლემა შეექცეს. არა, არ დაიჭერო. უნდა ჭამოს. არ დაიჭერო. და დაგვჭა მეათე. სხვაშიც მეათე ძალიან საინტერესო არის და ეს არის ის რომ აი ეს 9 რაც ვილაპარაკეთ, ხო?
მეათე არის ის რომ გაგვიხანგრძლივებს სიცოცხლეს აი ეს წინა ცხრა. ვალა! მეტი არაფერი. როგორ ველოდებოდი. რაღაც საინტერესოა. ცხრას მოაქვს მეათე. ხო, 10 პლუს მეათე არის. გადასარევ. პოტენციური. დედა ძალიან ადვილია. ძალიან ადვილი. მე აქედან მივდივარ. 6 წუთი მანქან ახლოს მიყენდა, მაგრამ ცოტა გავიგვი და მანქანამდე ჩქარისიები, მე მივალ სახლში. ბავშვებს ავაკითხე. ჩამოვალ. მარწვენ უში. რაღაცნაირად მარწვენ. გზაში ერთი ბანანი უკვე გზაში ერთი შეჭა. მივირთვი და ამიტომ სხვა დანარჩენს თავისუფლად შევექცევი და ხვალდილით მივდივარ ანალიზებს. გადასარევი. დილის ამბავი 7-8 საათი. Ну, ეგ მოწესრიგებულია უკვე. დილით ძინავს. და 5 ხილბოსტავა. სამფინჯენი ყავა. სამფინჯენი ყავა შესაძლებელია. შეძლებადია. მეტი როარდალიო. დილას ვარ. გადასარევი და პოზიტივი და მეც რაღაცნაირად განწყობა და ეს იქნება ყველაზე მთავარი. კი, განწყობა. ხილი და ბოსტნეული მივირთოთ უფრო მეტი. არა, აბარა, ბოღმაც აბერებს და ზედმეტი ნერვიულობაც. რა ძნელი არა ნერვიულობის გარშე ცხოვრება, მაგრამ არ ვიცი. არა, სტრესი, მუშაობით გამოდის, ამაზე ვიმუშაო და გადაიტანო ყურადღება. Ну, ეხლა ნერვიულობის გარშე და სტრესის გარშე არ არის ცხოვრება, გააჩნია. რაღაცნაირად მადლიერება კიდე ყველაზე კარგი დილა, ჩემი დილა იწყება მადლიერებით. რაც არ უნდა მოხდეს, მაინც მადლიერი ვარ. ესე იგი, ასე იყო საჭირო. მოკლედ, შესანიშნავი ათეული გავიცანით დღეს, ისეთი რომელიც ნაწილობრივ ალბათ არსებობდა უკვე თითოეული ცხოვრებაში, ჩვენი მაყურებლების ცხოვრებასაც გულისხმობ, რა თქმა უნდა. თუმცა თუ სრულად 10-ი არ იყო, 9-ე უფრო სწორად მოდით ესე ვიტყოდი. შეგვიძლია ძალიან მარტივად, ზედმეტი ძალისხმევის გარეშე შევიტანოთ ჩვენს ყოველდღიურობაში, აი მაგალითად 9 გრამი ბოჭკო შეგვიძლია უფრო ყურადღებით დავითვალოთ. სიარული, 6 წუთიანი ჩქარი სიარული. დამნერგოთ და კიბეზე ავიდეთ არა ლიფტით, არამედ საკუთარი ფეხუცებით და ეს დიწილად დაგვეხმარება ჩვენ რომ 10 წლით მეტხანს ვიცოცხლოთ და ქოლესტერინსაც თუ გადავიმოწმებ წელიწად შეიძლება არ იქნება ცუდი. ნამდვილად. მოკლედ ისე რა კიდევ ერთხელ მინდა გითხრა რომ შენ მაინც გამორჩეული და განსაკუთრებული შემთხვევა ხარ, მიუხედავად იმისა რომ რაღაცეებს, რასაც ესე ვთქვათ, რეკომენდაციებს გვიწევენ ხოლმე ექიმები, შენ ესე ძალიან გულდასმით არ მიყვები თითოეულს, მაგრამ ფაქტი ჯიუტია რომ ხარ სულ ახალგაზრდა, სულ კარგ ხასიათზე, კარგ განწყობაზე და ამას თავი საიდუმლოც ჰქონია. არ ხარ ბოღმიკა, როგორც თქვი შენ. ესეც კიდე ცალკე საიდუმლო, რომელიც გამოვტყუეთ ისანას. მადლობა შეჩვენთა სტუმრობისთვის. თქვენ ყოველთვის ძალიან მიხარია თქვენთა სტუმრობა. მადლობა.